აი მოვედი ტაძარი ტაძარში. ეს არის აღდგომის სახელობის ტაძარი. დასუსტად ანალოგია იმ ტაძრის იერუსალიმში მაცხოვრის აღდგომის ტაძრის. სხვათაშორის სვეტიცხოვლის ტაძარში კიდევ ხუთი ტრაპეზი არსებობს, ანუ შეიძლება ერთ დღეში ხუთი წირვა აღესრულოს ერთდროულად. თავარი ტაძარი, თავარი საკურთხეველი არის 12 მოციქულის სახელობის. ასევე მე მინდა გითხრათ, რომ მცხეთა როგორც მეორე იერუსალიმი რატო იწოდება. დავიწყოთ თუნდაც აღდგომის ტაძრით და ასევე ბეთლემის გამოქვაბული, რომელიც ბაგინეთის მთის ძირში არის, სადაც იშვა ჩვენი უფალი იესო ქრისტე. მდინარე იორდანე, მდინარე მტკვარს ეწოდება, რადგან იქ ქართველი ერი მოინათლა. გეცამანის ბაღი, სადაც სიდონია ხვდება უფლის კვარცს. გოლგოთის მთა, სადაც ჯვრის მონასტერია აღმართული, ასევე თაბორის და ელეონის მთა, რომელიც კარცნის და ბაგინეთისთვის გაყოლებაზია. ეს ყოველივე ქმნის ერთ სივრცეს, რომელიც უკავშირდება იესო ქრისტეს ამქვეყნიურ ცხოვრებას და იმ წმინდა ადგილებს და ეპიზოდებს, სადაც მაცხოვრმა ჩვენმა იესო ქრისტემ ამქვეყნიური ცხოვრება განვლო 30 წლიდან 33 წლის ასაკამდე, რომელიც შეტანილია სამღვთო სახარებაში.